თან როგორი ამბით ესეთი გრანდიოზული ქორწილით მეგობრებო სწორედ ამ ქორწილში უნდა მიგიპატიჟოთ ახლა თქვენს ბოლო რამდენიმე დღეა მაყურებელს ვეტყვი რაც მსოფლიო მედიის ყურადღება ინდოეთის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ოჯახის ქორწილისკენ არის მიპყრობილი წვეულებას ესწრებოდნენ ისეთი ცნობილი სახეები როგორებიც არიან რიანა ბილ გეიტსი მარკ ზუკერბერგი ივანა ტრამპი და ასე შემდეგ მოკლედ აღსანიშნავია ისიც რომ კი ნინი არ უნდა გამოგვჩეს იდან აღსანიშნავია ის ფაქტიც რომ ცერემონიის მუსიკალურად გასაფორმებლად აი ამ უმდიდრესმა ოჯახმა რიანას არც მეტი არც ნაკლები 7 მილიონი დოლარი გადაუხადა და აი უფრო მეტ დეტალს ჩვენი უცხოეთის ჟურნალისტი ნინი ტაველიძე გაგვიზიარებს თავის სიუჟეტში რომელიც უკვე ახსენეთ რომ იმყოფებოდა დაესწრო სიძის მხრიდან ვირტუალურად სიძის მხრიდან იმყოფებოდა ქორწილი კარგი მოდი ნახოთ აბა ქორწილი მრავალმილიონიანი ბიუჯეტი. სტუმრად მიწვეული ისეთი ცნობილი სახეები, როგორებიც რიანა, ბილ გეიტსი, მარკ ზუკერბერგი და ივანკა ტრამპი არიან. ასე აღნიშნა აზიის ერთ-ერთმა ყველაზე მდიდარმა მამაკაცმა, მუკეშ ამბანმა უმცროსი ვაჟის დაოჯახება. ანანტისა და მისი საცოლის, რადიჯა მერჩანტის საქორწილო წვეულებისთვის მუკეში კვირების განმავლობაში ემზადებოდა. თავად ცერემონია ქალაქ გუჯარატში 3 დღე ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. ქორწილის დღეს აეროპორტებიც კი გადაჭედილი იყო. ასობით ფრენა შესრულდა. ინდოეთის ერთ-ერთ უმდიდრეს ოჯახს არც სტუმრებზე ზრუნვა დავიწყებია და ისინი ყველაზე პრესტიჟულ სასტუმროებში განათავსა. საქორწილო სუფრის გაწყობაზე კი 500-მდე შეფმზარეული ზრუნავდა. ინდოელმა ბიზნესმენმა შვილის ქორწილის მუსიკალურად გასაფორმებლად რიანა მიიწვია. მომღერლის შოუ პროგრამა საკმაოდ დიდხანს გრძელდებოდა და მის არაერთ ცნობილ ჰიტს აერთიანებდა. აღსანიშნავია, რომ რიანას ინდოეთში აქამდე არასდროს უმღერია. ვარსკვლავის დასათანხმებლად ამბანების ოჯახმა არც მეტი არც ნაკლები მომღერალს 7 მილიონი დოლარი გადაუხადა. რაც შეეხება ამბანებს, Forbes-ის მონაცემებით მუკეშ ამბანის ქონება 116 მილიარდი დოლარია. მას სოლიდური წილები აქვს კავშირგაბმულობის, ნავთობის, ბუნებრივი აირისა და საფინანსო ბიზნესში. ამბანები მასშტაბური და დიდი წვეულებებით დიდი ხანია სახელგანთქმულები არიან. ჯერ კიდევ 2018 წელს ოჯახის ერთ-ერთი წევრის ქორწილისთვის მათ სტუმრად მომღერალი ბიონსე მიიწვიეს. წვეულება მაშინ 100 მილიონი დოლარი დაჯდა. არანაკლებ თვალისმომჭრელად გამოიყურება ამბანების კერძო რეზიდენცია, სახელწოდებით ანტილია, რომლის ფართობიც 400,000 კვადრატული მეტრია. ის 27 სართულისგან შედგება და ისეა აგებული, რომ ყველაზე ძლიერ მიწისძვრებსაც კი გაუძლოს. საცხოვრებლის 6 სართული მხოლოდ პარკინგისთვისაა განკუთვნილი, რათა მაცხოვრებლობაში არსებული ყველა ავტომობილი მთლიანად დაიტიოს. ბინაში განთავსებულია 50-მდე საძინებელი, სპა, შიდა და გარე აუზები, კინოთეატრი, იოგა სტუდია და გოლფის მოედანი. თუმცა ეს ყველაფერი არაა. ამბანებს სპეციალური სივრცეც აქვთ გამოყოფილი, რათა თუ ვერტფრენით სადმე გაფრენა მოუნდებათ, ეს უპრობლემოდ შეძლონ. ამბანები გაჩერებას არც ამჯერად აპირებენ. როგორც ისინი ამბობენ, ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ცხოვრების ყველა წამით დატკბნენ და სიამოვნება მაქსიმალურად მიიღონ.